确认确认。მე ვარ თაკო ფეიქრიშვილი ჟურნალისტი. გამარჯობა, მე ვარ რუსტან გვარამაძე ჟურნალისტი. შენ დაიწყოთ. არა, შენ. შენ როგორც უცესი. რა გიყვარს შენს პროფესიაში ყველაზე მეტად? ჩემს პროფესიაში ყველაზე მეტად მიყვარს სული რამის შექმნისგან მიღებული სიამოვნება მიყვარს. როცა რაღაცაზე ძალიან ბევრს ვმუშაობ და რაღაცა პიკი არის ხოლმე, რომ აღარ შემიძლია მისი გაკეთება და არ აქვს აზრი ამის გაკეთებას, მაგრამ უცებ აღმოაჩენ, რომ კი, გამოვიდა და ეს არის ისეთი სიამოვნება, ვერ აღვწერ, მინდა ხოლმე, რომ აი ვინც იცის ეს თემა, დაურეკოდა უთხრა, რომ გამომივიდა ხალხო, ან მაგარია, რომ გამოვიდა. ეს მომწონს, კი, ძალიან კარგი. მე მიყვარს ყველაზე მეტად, რატომაც მეჩვენება ეს პროფესია საინტერესო, რომ არც ერთი დღე არ გავს ერთმანეთს. იმიტომ რომ იცი როდის გადიხარ სახლიდან, მაგრამ არ იცი როდის დაბრუნდები ან თელ დღეს როგორ გაატარებ, სად გაატარებ. მიყვარს როცა შეიძლება მასალით ვიღაცას ეხმარები, როცა ვიღაცას ეინედები, ეს არის დიდი პასუხისმგებლობაც იციამუნებასთან ერთად. თელი ხიბლის პრინციპში ეგ არის, რომ რაღაცა ვიღაცას ნამდვილად ეხმარ. შენჯერია. შენჯერია და შენთვის არის კითხვა. თუ გიფიქრია პროფესიიდან წასვლაზე და თუ კი რატო? კი, გიფიქრია. პირველად დავფიქრდი ერთი წლის წინ, როცა ხელისუფლებამ რუსული კანონი, ეგრეთ წოდებული გამჭვირვალობის კანონი დაინიცირა. მაშინ არამხოლოდ პროფესიიდან წასვლაზე დავფიქრდი, არამედ საერთოდ ქვეყნიდან წასვლაზე დავფიქრდი. ახლა ვფიქრობ ძალიან მსხვენია, რატომ გადავწყვიტე, რომ უნდა გავქცეულიყავი რაღაცნაირად ბრძოლის ველიდან, იმიტომ რომ ბევრი რთული პერიოდს შევწრები ვარ და ბევრი რთული პერიოდისთვის გამიძლია. მაგრამ აი მაშინ მივხვდი, რომ თუ ეს კანონი ამოქმედდებოდა და თუ ასე ვთქვათ, რაღაც იარლიყებს მოგვაკრავდნენ, მე ვერ გავძლებდი უბრალოდ ეგეთ საქართველოს შევიცხოვრებდი და პირველად გადმოვიღე ჩემი პასპორტი, სადაც ამერიკის შეერთებული შტატების 10-წლიანი ვიზა მაქვს და არ ვიყიდე. პირველად და ხო, დავურეკე ჩემს ძმას, რომელიც ასევე არის ამერიკაში და უთხარი, რომ შეიძლება მალე შენთან ჩამოვიდე. ხო, მაგრამ მე რაღაცნაირად რომ დავფიქრდი, მივხვდი, რომ არ შეიძლება, რომ გაიქცე რთული სიტუაციიდან. უბრალოდ არ მინდოდა, რომ ჩემი ოჯახი და ჩემი შვილები აქ დამეტოვებინა. ეგ იყო პირველი, მარტო მივდიოდი, ეგრე გამოდიოდა კი და მართლა პირველი შემთხვევა იყო, როცა თქვი რომ აი უბრალოდ შემთხვევ ჟურნალისტიკაში ვეღარ დავინახავ. როგორ დამოკიდებულებას გრძნობს მოქალაქეებისგან, როცა ველზე გრძნობ მოქალაქეებისგან, როცა ველზე მუშაობ? განსხვავებული, მაგრამ ძირითადად ყველაზე ხშირად მაინც ესეთი გულწრფელი, როცა ველზე მუშაობ, ყოველთვის ვცდილობ, რომ იმ ადამიანს რაღაცნაირად მესმოდეს იმ ადამიანს და ეს თანაგანსკის უნარი მქონდეს, რომ იცოდეს, რომ მე მესმის რას გრძნობს, მე მესმის, რომ აი რაღაცაზე როცა მესაუბრება მაგალითად რაღაც პრობლემაზე და საკითხზე, მე არ ვარ გულგრილი მის მიმართ და მისი პრობლემის მიმართ. ყოველთვის ვაჩვენებ რაღაცნაირად აი ჩემს შინაგან განწყობას, რომ მე შენს გულგიტყვარ თუ შემიძლია და მე მესმის, შესაძლოა არ ვეთანხმებოდე რაღაც პოზიციებში, ცხადია, მაგრამ მე მესმის შენი და ანუ აბსოლუტურად გასაგები და მისაღებია შენი პოზიცია. ფიქრობ, რომ ველსაც გააჩნია, ანუ როგორ ველზე მუშაობ? არის ველი, ასე ვთქვათ, სადაც ძალიან გენდობიან და შენი იმედი აქვს და გეუბნებია, რომ აი თქვენ თუ გიშველით ახლა ამ ამბავში და შენც ძალიან ხო იხსნები და ეუბნები, რომ აი მე რა შემიძლია გავაკეთებ, მაგრამ მე რაღაცა ის ზედაეშელონებში მე არ ვარ, რომ რაღაც შეგიცვალო. და ძალიან მაწუხებს ხოლმე ის ამბავი, რომ შეიძლება ჩემგან ბევრს მოელიან და მე იმას ვერ ვაკეთებ, რაც იმათ უნდა. მე მხოლოდ ჩემ პროფესიის ფარგლებში ვაკეთებ ამ რაღაცას და ხშირად არის ხოლმე, რომ აი შენ რო ჩემზე დაწერე და მე რო არაფერი შეიცვალა და ანუ ეს რაღაცები ძალიან მაწუხებს. მაგაში სხვადასხვაშორის მეც მაწუხებს, მაგრამ როცა მაგ საკითხზე ფიქრი დავისწე, მივხვდი, რომ მაგაში რაღაცა კარგიც არის. ანუ რას გულისხმობ?
როცა ადამიანზე იმედები რო ანუ როცა ადამიანი ფიქრობს და მიგიჩნევს ისეთ ავტორიტეტად რომ შენ თავის პრობლემას განდობს და იმედები, ანუ პირიქით მაგას ამ კუთხით შევხედე და ცოტა უფრო გამიმარტივდა, თორე ეგ რაღაცაი იმედგაცრუებები მეც ხშირად ვეუბნები რომ აი არ მინდა რომ რაღაც ისეთი მოლოდინი შეგექმნათ რომ ეხლა მე ამას გავაშუქებ და თქვენს 100 წლის პრობლემა მოგიგვარდებათ, ან გზას დაგიგებენ. მაგრამ მე გულწრფელად ძალიან ვეცდები რომ პასუხი მაინც მოვისმინო. ხო, აი ეს იმედგაცრუებების ამბავი მე ძალიან მაქვს ხოლმე ესე გულში, რომ იმედი არ გაბოცრო. და მეორე ველი არის, სადაც ძალიან აგრესიულები არიან ადამიანები და შენ მაგ დროს ყველანაირ ემოციას ბლოკავ შენში. შენ მაგ დროს მძღოლს ეუბნები, რომ ნუ გადმოხვალ ჩემთან ერთად და ოპერატორს ეუბნები, რომ ხმა არ მოიყო საერთოდ, იმიტომ რომ ჩვენ ახშირად ხშირ შემთხვევაში გქონია ბედნიერება გოგო ოპერატორთან ურთიერთობის და ახშირ შემთხვევაში ბიჭებიც არიან ხოლმე და როცა აგრესია მოდის მამაკაცისგან, მამაკაცის მიმართ არის ხშირად ხოლმე დარტყმა და ეუბნები, რომ ნუ წამოხვალ და ნუ გააკეთებ, იმიტომ რომ შეიძლება გიმტყუნოს ზოგჯერ. მე ჩემ თავსაც ზოგჯერ არ ვენდობი ხოლმე, მაგრამ ხო, ეგ მომენტია, რომ დათრგუნა ყველა შენი ემოცია, ნუ შეხვალ რაღაცა პოლემიკაში და ვცდილობ ხოლმე, რომ რაღაცნაირად ეს სიტუაცია უფრო დავამშვიდო და უფრო მეტი აგრესია არ გამოიწვიო. ესეც ერთგვარი გამოწვევაა ჟურნალისტების, მე მგონი, რომ რაღაცნაირად ეს ემოციები ყველგან და ყველაფერში არ გაგექცეს. ხო, არ უნდა გაგექცეს. ხო. ეგ ძალიან მნიშვნელოვანია. შენჯერია? მე მგონი შენ. რა ხდება ჩვენს თავს? ოჰ, ღმერთო ჩემო, ზუსტად ეს ხდება ჩვენს თავს. ძილი კანონი. ხა. ჩემი ცხოვრება, განსაკუთრებით ჩემი პროფესიული საქმიანობა 16 წელი ხდება რა ჟურნალისტიკაში ვარ, იყოფა ორ ნაწილად, სულ კანონამდე და კანონის შემდეგ. რო ყველაფერი თავდაყირა გააკეთა და დააყენა, ან როგორც წეგან აღნიშნე, არაერთი რთული პერიოდი გამოგვივლია ჟურნალისტებს, მაგრამ აი ასეთი სიტუაცია როცა მართლა კიდე უნდა რომ გავხდე, იმიტომ რომ უბრალოდ რომ წარმოვიდგენდი რა იქნებოდა აი ამ რუსული კანონის ამოქმედების შემდეგ რა უნდა მოხდეს, ანუ საერთოდ ვერ ხედავდი ჩემ თავს, ეგეც არა, საერთოდ ჩემ ქვეყანას ვერ ხედავდი, ეგეც პასპორტი გქონდა სამაგი. ეგეც ხო, აი საერთოდ ვერ წარმოვიდგინე როგორ შეიძლებოდა მეცხოვრა, ან ჩემი შვილები როგორ უნდა გამიზარდა მაგ გარემოში. უბრალოდ გზას ვერ ხედავდი და ეს ყველაფერი ძალიან მოქმედებდა ჩემზე. ას ფოტოებიც კი დამეწყო, ან შესაძლოა ვიღაცამ თქვას, რომ გეშინიათ იმის, რომ რაღაც თქვენი საქმეა, ან გამოაშკარავდება, ანუ არა, იმიტომ რომ ყველაფერი ხელის გულზე დევს. არანაირ გამჭვირვალობასთან საერთოდ შეხება აქვს, შეხება არ აქვს ამ კანონს. ამაზე ვესაუბრობდი ვისთანაც ხელი მიმიწვდებოდა და ყველაზე მეტად გული მწვდებოდა, რომ აი ამ რაღაც დისკრედიტაციაში აქ მედიცინა აღდეგ სამოქალაქო სექტორის წინააღმდეგ რომ მიმდინარეობს და ძალიან წარმატებით ახორციელებს ხელისუფლება, განსაკუთრებით აი პედაგოგებთან მიწერტა შეხება, საჯარო მოხელეებთან და გულწრფელად შეეროდათ იმ ნარატივებს, რაც აი ამ კანონის გარშემო, აი რა პრობლემა არა ყოველას. ყოველას არა, რა თქმა უნდა, მაგრამ ვისთანაც მიწევდა შეხება ძალიან გული მწვდებოდა, მაგრამ აი ყველაფერს ვაკეთებდი, მაგალითებით უყვებოდი, როგორი გამჭვირვალეა ყველაფერი, თითოული ლარი და თეთრი, რომელიც იცხება და რომელიც ხელისუფლებამ ყველაზე კარგად იცის, იმიტომ რომ ყოველთვიურ და ყოველწლიურ დეკლარაციებს ვავსებთ და აბსოლუტურად ყველაფრის მონიტორინგი ხდება ჩვენი შემოსავლების საუბარი ამდენად მიზერულ ფასებზე, რომ აი შეიძლება არც დაიჭერო. შესაძლოა ხალხს გონიო, რომ მართლა რაღაც ათასები ბოქს ხელფასს და რაღაც ამ ფრანტებზე ვსაუბრობ. ანუ ხშირ შემთხვევაში მართლა ენთუზიაზმზე გვიწევს ხოლმე მუშაობა. და ყველაზე მეტად რომ წარმოვიდგენ რისთვის ჭირდება ხელისუფლებას ეს კანონი, ყველაზე მეტად ეგ მაშინებს ზუსტად. ხო, რეალურად ხაც ეგ არის. და ეს ის შემთხვევაა, როცა აი არ ვიცი უბრალოდ როგორ უნდა გაგრძელდეს ეს ყველაფერი. ახლა რაღაცნაირად ინდექსით მივდივართ, ცხადი არ რეგისტრირდებით. ეს ვალდებულება უკვე გვაქვს, წესით ახლა უნდა გავდიოდეთ რეგისტრაციის პროცესში, მაგრამ ცხადიანებით ამას არ ვაკეთებ. უბრალოდ არ ვიცით და სულ ვამბობ ხოლმე, რომ უბრალოდ ხალხს ვეუბნები ხოლმე, რომ ვისთანაც მიწევს ამ საკითხს, უბრალოდ დაფიქრდით, რომ არ იყოს არც ერთი სამოქალაქო სექტორის არც ერთი წარმომადგენელი, ანუ არც მედია, არც საზოგადოებრივი ორგანიზაცია, უბრალოდ როგორ ვაგრძელებთ მე ცხოვრებას, აი რას ვაკეთებთ მე. აი მე რა ხდება თქვენამდე რომ მოვლე? ა შემდეგ რა რაღაცა დიდია. შესამჩნევად გაიზარდა ჟურნალისტებზე ზეწოლა და აგრესია. როგორ აახერხებ რომ შეასრულო პროფესიული მოვალეობა? აა
სიდი გამოწვევა. ეს ალბათ ამ რუს უკანოს განსაკუთრებით ამის შემდეგ. თუმცა მანამდე აი ბოლო დაახლოებით 1-2 წელია ეს პროცესი დაიწყო. რაღაცნაირად დისკრედიტაცია მედიის ჟურნალისტების და იმდენად ხშირად ესმით რომ აი ჟურნალისტებს როგორ ვანძღავენ, აგინებენ, მარგინალიზება ხდება მთლიანად აი ამ სფეროში, რომ უკვე რაღაცნაირად ხალხშიც გადავიდა. აი ამ ბოლოს ბოლო პერიოდში განსაკუთრებით ამ რუსული კანონის დროს მქონდა ეგეთი რამდენიმე შემთხვევა, რაც მანამდე აი წლების განმავლობაში არ ყოფილა, მით უმეტეს ჩვენ რეგიონში, შედარებით ისეთ მშვიდი და წნარი რეგიონია. ხო, ჩავხედე ახლა და იქ რუსული კანონი აწერია, შეიძლება ბოლოს არ ბოლო პერიოდში. უბრალოდ მაგ პერიოდს შემთხვევა, ანუ რაღაცაა მოსამზადებელი ეტაპი იყო პირველ რიგში ეს მედიის წარმომადგენლების დისკრედიტაცია როგორც თქვი და შემდეგ უკვე დაიწყო რუსული კანონის ასე ვთქვათ ინიცირება და ეს პრომის გარშემო განვითარებული მოვლენები. ძალიან რთულია, ვერ ვიტყვი რომ ემოციურად მარტივია ამ ყველაფრის გათალახვა. რაღაცნაირად როცა ეს პროცესები მე შენი ოჯახის წევრებსაც ეხება, ეს განსაკუთრებით რთულია და მგონი სწორედ ეს გათვლა ჰქონდათ, როცა დაიწყეს სატელეფონო ჟარზარებით შანტაჟი, მუქარა შეურაცხყოფა. როცა მე მირეკავდნენ, არ მქონდა ეგეთი რეაქცია, იმიტომ რომ შეგვეულებული ვარ, ეს ჩემი არჩევანია, რომ ვარ ჟურნალისტი, მუშაობ კრიტიკულ მედიაში, როგორც მუშაობდი წინა ხელისუფლების დროს და მედია მომავალი ხელისუფლების დროსაც ზუსტად ასე კრიტიკულ მედიაში ვიმუშავებ და არასოდეს მომიწევს ხელისუფლების შექება, იმიტომ რომ ეს არ არის მედიის სვალდებულება. ხო და ჩემი არჩევანი იყო, ამიტომ მაგასე შეგვეულებული ვიყავი ამას, რომ ჩემს მიმართ იქნებოდა ასეთი დამოკიდებულება, მაგრამ როცა ჩემ ოჯახის წევრებს შეეხნენ, ემოციურად ძალიან ძიმედღეები გამოგავიარე. განსაკუთრებით როცა მაგალითად საჯარო მოხელები, თანამდებობის პირები, ჩემი თანაკალაკელები სოციალურ ქსელში ვანძღავენ, რაღაცა ჩემ შვილებზეც კი აწერენ მაინდამაინც კარგ კომენტარებს, ან ხო, ძნელი იყო. კი, ხო, ემოციურად ძალიან. კი, ძალიან ძნელი იყო, თუმცა გადავლახე ეგის და ყველა მახსოვს კარტ. აუცილებლად დატრიალდება დრო, ყველაფერი შეიცვლება. იმიტომ რომ გამომივლია ეგეთი რაღაცები და მე რე ადამიანები მოვიდნენ და ბოდიში მომიხარეს, როცა ყოფილა ის სხვა წლებში, სხვა პერიოდში და იმ ადამიანებს დავჭირდი მე როგორც ჟურნალისტი და ზოგადად ეგრე ხდება. ასე რომ კი, ყოველფერი იცვლება. შეიცვლება. ხა, შენთვის ზოგადად ეს აგრესია, რაღაცნაირი დამოკიდებულება არა მხოლოდ რუს ხო, შენ თქვი რომ მარტო რუს კანონს არ მოყვა. რაღაცა იყო პერიოდი, რაღაც ხო, გაიზარდა ბოლო პერიოდში და სულ მოდი რაღაცნაირად არ უმრავლესობის მხრიდან არა, მაგრამ ზოგადად საზოგადოების რაღაცა ნაწილის მხრიდან სულ გრძნობა მას. რაღაცა და ძალიან მაწუხებს ხოლმე ეს შტერი ჟურნალისტები თუ არ ვიცი რაღაცა ეგეთი იმას წერე ხოლმე რაღაც მოგხარშავენ რაღაცნაირად და ეს აგრესიის ხო, რაღაცა სტატუსებს გაკრავენ, მაგრამ რაღაცნაირად მაინც შეგუებული ხარ და ფიქრობ, რომ გონიერი ადამიანები ასე არ იქცევიან. და თუ გონიერი არ არის ადამიანი, იმის განაც ბევრი რამე არ უნდა გიწყინოს. ასე რომ, ან თუ დამსახურებულად იღებ რაღაცა კრიტიკას, არ ვიცი, ან აგრესიას, მაშინ კაი, ოკეი. მე ვიღო, იმიტომ რომ რაღაცა შეცდომა დავუშვი, მაგრამ თუ ეს დაუმსახურებელია, უბრალოდ რაღაცა ბლოკავ. რა თქმა უნდა, რომ შინაგანად გტკივა, რა თქმა უნდა, რომ გაწუხებს, რა თქმა უნდა, სულ იმაზე ფიქრობ, რომ აი რა, რატო რა, ვის გამო, მაგრამ ხო, დაბლოკვის მექანიზმი ძალიან მარტივი ამბავია და შენ შემთხვევაში, ან ჩემს ოჯახის წევრებთან არ ყოფილა ეს შემთხვევა, მაგრამ რუს უკანონს გულისხმობ, მაგრამ თუ ყოფილა რაღაცა ცირედი მაინც, სადაც მიხსენეს, სადაც მითხრეს, რომ აი ის იქ ხომ მუშაობს და შენ ხო იმისი შვილი ხარ და მქონდა შემთხვევა, როცა მივედი გადაღებაზე და რაღაც გამიხსენეს, რომ ჩემი მშობლები სადღაც მუშაობდნენ და მეგობრობდნენ ჩემ მშობლებთან და რაღაცნაირი პასუხისმგებლობას გაკისრებე, რომ ეხა შენ უნდა იყო ჩაყო აქ, იმიტომ რომ ხო შენ მშობლებს და შენს ოჯახის წევრებს ვიცნობთ. რთული ამბავია, მაგრამ ვფიქრობ, რომ არ მთავრდება, არ დამთავრდება ეს ამბავი, ყოველთვის იქნება, ყოველთვის შეიძლება ეს ძლიერი აგრესია არ იყოს რაღაც, მაგრამ რაღაცნაირად დაბლოკვის მექანიზმი უნდა არსებობდეს ჩვენშიც. კარგია. კარგი არა, მაგრამ
რა არის ჟურნალისტიკის თავარი საქმეები? სიმართლე. სიმართლე. ხო, ზოგჯერ სიმართლეები იმალებია სადღაც კუთხეებში და ძალიან ბევრს ვცდილობთ, რომ ეს რაღაცა ნათელი მოფინო ამ ყველაფერს. ვფიქრობ, რომ ხო, ჩვენი დანიშნულება რეალურად ეგ არის. რომ გითხრა ის, რაც ნამდვილად ასია და არ მოგატყო და ზუსტად ამიტომ არის ხოლმე, რომ რაღაცა როცა რთულ რაღაცას ვეჭიდებით, 1000ჯერ ვამოწმებთ, 1000ჯერ კითხულობთ, რამდენიმე ადამიანს ვაკითხებთ, ბევრ ადამიანს უგზავნით მოკლე ტექსტურ შეტყობინებას, ეს ხომ ესია და ცდილობთ, რომ ის იყოს, ან დაცლილი იყოს ემოციურად, არ იყოს სუბიექტური, ობიექტურები ვიყოთ და რეალურად სიმართლე ვიყოთ. მგონია ჩვენი საქმეა ეს. ეგარ. ნამდვილი და დამალული ამბების ამოქება. ხო. ეს არის თავარი საქმეა ჩვენი სფეროს და ასევე გარდა იმისა, რომ ჩვენ მაქსიმალურად სიზუსტით მოვაწოდოთ ინფორმაცია მოსახლეობას და იცოდნენ რა ხდება არაფოდ მათ გარშემო, არამედ მათ გვერდზე უბანში, მაგალითად, გვერდზე ქალაქში. ასევე რაღაცა მიცეთ სივრცე ადამიანებს, რომ ისაუბრონ მათთვის მნიშვნელოვან საკითხებზე, ქვეყნის მნიშვნელოვან საკითხებზე. ეს არის ეს ორი მთავარი, ყველაზე მთავარი, ასე ვთქვათ, მისია აქ ისე ჩემი აზრით დამოუკიდებელ მედიას. ხშირად გვიწევს დეზინფორმაციასთან ბრძოლა. რა სახის დეზინფორმაციებს ხვდები ჩვენს რეგიონში? ხო. დეზინფორმაცია რაღაცნაირად ორ ნაწილად შეიძლება გავყოთ. ერთი, რომელიც უშუალოდ მიმართულია ჩვენი რეგიონის მოსახლეობისთვის, ძირითადად არის პრორუსული განწყობები, რაც ქმნის პრორუსულ განწყობებს და ანტიდასავლური, ასე ვთქვათ, გზავნილები და ეს განსაკუთრებით ჩვენი ეთნიკური უმცირესობებისკენ არის მიმართული, ანუ მაცია გათვლილი. ეს თალკე მუშაობს და საკმაოდ ძლავრად უკვე წლებია და მხოლოდ მედია და მხოლოდ სამოქალაქო სექტორი სამწუხაროდ ვერ უპირისპირდება ამ დიდ ტალღას, ასე ვთქვათ. და მეორე არის უკვე ის დეზინფორმაცია, რომლის ასე ვთქვათ, სამიზნე აუდიტორია არის მთელი ქვეყნის მოსახლეობა. აბსოლუტურად ყველა, არა ეთნიკურობას და რელიგიურ ნიშნას ნიშნულობა. და ეს უფრო ისეთ გლობალურ საკითხებია, რომელსაც ცხადია ასევე რუკინის პირდაპირ სამწუხაროდ, მიუხედავად იმისა, რომ გონია, რომ ჩემი ოჯახის წევრები მაგალითად უფრო მეტად გათვითცნობიერებული არიან, ხშირად სახში ისეთი ამბავი დამხვედრია ხოლმე და ისეთი რაღაცა დაუჯერებიათ მოუყოლიათ, რა იცი ესეთი რაღაცა, მე მიწევს ხოლმე ამ ყველაფრის ახსნა, გადამოწმება, ხანდახან მე თვითონ მიწევს ბევრ ადგილზე გადამოწმება, რომ გავარკვიო სინამდვილეში ეგრე არ არის. წუხე ზუსტად ეზოში ერთ-ერთი მეზობელი მიყვებოდა ერთ-ერთ ამბავს და მე აღვხსენი რატო არისო ეგ ამბავი სწორად. ძალიან გაუკვირდა, იმიტომ რომ ამ საკითხზე მთელი სამეზობლო მანამდე ვიჯერებდა და თავიანთი აზრები ჰქონდა. ხო და ეს ორ ნაწილად არის. ძირითადად არის ამ ბოლოს განსაკუთრებით წამოვიდა ანტიდასავლური გზავნილები, რომ თითქოს რაღაც ვიღაცა ქართველობას გვათმევს, ვიღაც არარსებული, რომ რაღაც დასავლეთთან ინტეგრაციის შემთხვევაში კარგავთ ტრადიციებს და ჩვენს ავთენტურობას, რაც სრული სისულელია, იმიტომაც არის დეზინფორმაცია, რომ სისულელია, შეიძლება ადამიანმა ეს ყველაფერი დაიჯეროს. ალბათ უფრო მეტად უნდა დავიწყოთ რაღაცნაირად ახალგაზრდების განათლება, ეს მედია წიგნიერების მხრივ ახალგაზრდებმა უფრო მეტად უნდა იცოდნენ, როგორ არ მოხდნენ, მოკლედ აი ამ თელ ციკლში, რომელიც ითრევს ყველას. ხანდახან კინახა მეც განსხვავდა რა ამ დეზინფორმაციის მსხვერპლი. ბოლო დროს უფრო ესეთი ანტიდასავლური გზავნილები, რომ ომი არ გვინდა, თითქოს რაღაც ჩვენი პოზიციის დაფიქსირება, ან ქვეყნის პოზიციის გულისხმობ, კიდევ ეს ნიშნავს, რომ რაღაცა ომში ვერთვები, თითქოს რაღაცა შიშები უჩნდება ამ ფაქტს და მოკლედ ძალიან კარგად და ეფექტურად მუშაობს ეს დეზინფორმაციის მთელი ეს მანქანა. ხო. და გეთახმები, რომ ანტიდასავლური განწყობები ეს პროპაგანდა ძალიან აქტიურად მუშაობს. ოღონდ ერთი რაღაც, რომ ახალგაზრდებს ამაზე საუბარი არ სჭირდებათ, ფიქრობ, ისინი უფრო მეტად კარგად იცნობენ ამ დასავლურ ამბებს, ვიდრე ასაკიანები. უბრალოდ ერთი პრობლემაა ჩვენს რეგიონში ის, რომ რაღაც ამ ადამიანებს ძალიან აქვთ გამჯდარი ეს რაღაცნაირი და ასიყვარულსაც ვერ დავარქმევა რუსულ მხარესთან,
უფრო რაღაცა სიმპატიები, ხო, სენტიმენტები, აი ზუსტად სენტიმენტები აქვს, რაღაცები სენტიმენტები, რომლებიც ჩემთვის ამოუხსნელია. და ამ ადამიანებზე ძალიან მარტივად მოქმედებს ასეთი დეзинფორმაცია. როცა ამ ადამიანებს ეუბნები, რომ აი ეს ევროპა და აქ მართლა რაღაცებს გვართმევენ და ქართველობა და ერთხელ მოვისმინე რა არის ბოლოს და ბოლოს ეს ქართველობა ხელში შესახებიაო, რა მე ხელი უნდა შევახო და აი მართლაც ანუ რა არის ეს ქართველობა, რას გართმევენ მაშინ, ხო? ხო, აი ამაზე ძალიან ესე აპელირებენ ხოლმე, რომ რაღაცა გართმევენ იქ, რო წახვალ რაღაცა რელიგიური რაღაც ცვლილებები მოხდება შენში და რაღაცა არ ვიცი რაღაცა საოცრად ყურში შეუშვებ რამეებს ამბობენ ხოლმე რა ხდება ევროპაში. რეალურად ძალიან მტკნეულია ეს, რომ ნახევარი რეგიონი გასულია, ხო, სადღაც და არ მხოლოდ ჩვენი რეგიონი, არამედ მთელი ნახევარი საქართველო არის გასული ევროპის ქვეყნებში. ხო, ეს ანტიდესალური დეзинფორმაცია, რომელიც რაღაცა რუსულ კანონთან, რუსეთის რაღაც ლამაზად შეფოთულ რუსეთს უკავშირდება, ძალიან ისეთია და მე მგონია, რომ ზუსტად იციან სადაც უნდა ჩააგდონ ეს დეзинფორმაციები, როგორც იყო, იმიტომ რომ საცკდება კარგად, საცკდება ეფექტურად ზუსტად. აი, რო თქვი, რომ ახალგაზრდებს არ ჭირდებათ, ასე ვთქვათ, დიდწილად ისინი გათვითცნობილი არიან. ერთი სხვა ეს არის იმის დამსახურება, რომ უფრო მეტ წყაროს თან მიუწვდებათ სოციალურ კითხვებში, ინტერნეტში ხელი. მეორე ძალიან ბევრი, ანუ ადამიანი როგორც კი გადის საზღვარგარეთ, იქ იმსხვრევა იმის წარმოდგენები დასავლეთზე, ევროპაზე, ამერიკაზე. ხო, აი თუნდაც ანა მე არ გავედი ევროპაში, ევროპის ქვეყნებში სანამ არ მოვხვდი, იქამდე ჩემი წარმოდგენები კიდე უფრო სხვანაირი იყო. ცხადი არ ვიყავი, ასე ვთქვათ, ესეთი განწყობებით, რაზეც უკვე ვისაუბრეთ, ცალსახად არა. მაგრამ აი კიდე უფრო შეიცვალა და კიდე უფრო მეტად მივხვდი, აი რატომ გვინდა ევროპაში? ამიტომ ასე უფრო მეტი ადამიანი მოხდება ევროპაში, ასე გონია რომ უფრო მეტად მივხვდება, რომ ამ შემთხვევაში სენტიმენტების მესმის რაღაცნაირად, იმიტომ რომ ეს ადამიანები ალბათ ხო საბჭოთა ქვეყნებში გადიოდნენ ხოლმე და ხო ეს მოსწონთ თუ უყვართ თუ მოენატრათ, ხო, მაგას რაღაცნაირად ახსნათ. ვაშლის განტანა მოენატრათ, ხო, და რაღაც ზუსტად ამ ადამიანს რო ეუბნები იმას, რომ ევროპა ცუდია და აი რუსეთში რომ წავიღებთ ამ პროდუქციას უფრო კარგია, ხო, გიჯერებს აბრა, ხო. თელი ცხოვრება ამაზე ვლაპარაკობდი და ამას ვისმენ და რატო არ დავიჯერ. ხო, ეს ყველაზე მნიშვნელოვანი ამბავია დეзинფორმაციებში, თორე სხვა ამბების არსებობს ისეთი, რომ სოციალურ გზელებში რომ ვრცელდება და მე ხალხო ვერტფრენმა რომ დეзинფექცია უნდა ჩაატაროს, ხო იცი, კორონავირუსის დროს იყო რომ ვერტფრენი გადმოვა და სარეცხე შეიტანეთ და მე რეალურად ლაპარაკობდნენ ეს ჯგუფში მოხვდი და წუხელო შევიტანეო სარეცხე, იმიტომ რომ ვერტფრენს დეзинფექცია უნდა გაეკეთებინაო და ხალხო რა დეзинფექცია რას ლაპარაკობს. ხო. გაიხსენე ისტორია, რომელმაც შეეცვალა ან დაგაფიქრა. ალბათ პროფესიული ნიშნით, ხო? დიახ. პროფესიული. როცა ერთ-ერთი ჩემს რესპონდენტს, რომელიც ძალიან მუცფელად გვესაუბრა, შემდეგ შეექმნა პრობლემები ოჯახშიც, საზოგადოებაში, მის ქალაქში. მაშინ დავფიქრდი, რომ ალბათ შესაძლოა არასწორად დავფიქრდი, არ ვიცი, მაგრამ მაშინ დავფიქრდი, რომ ამ ადამიანისთვის ეს ყველა რისკი წინასწარ უნდა ამაზე უნდა გვესაუბრა წინასწარ, იმიტომ რომ ძალიან მინერვიულე, ძალიან განიცადე და იმის მერე რაღაცნაირად პრევენციის მიზნით ყოველთვის გულწრფელ ადამიანებთან ყოველთვის მოგვცა მასი საუბარი. აი ეს ჩემი ქცევა შეიცვალა, ასე ვთქვათ, ამ შემთხვევის შემდეგ, რომ აღარ მიდა ადამიანები ჩემს გამო რაღაცნაირად უხერხულ სიტუაციაში და ცუდ სიტუაციაში ჩავარდა. ხა. კონკრეტულში ამ ადამიანს ახლა ვერ გავიხსენებ, არ მინდა რომ დავასახელ, თუმცა ეს შემთხვევა იყო. შენ? მე ახლა რამდენიმე გამოხსენდა, მაგრამ ერთი რომელმაც ძალიან იმოქმედა ჩემზე და მეხვდი, რომ ადამიანების სისასტიკეს არ აქვს რაღაცა საზღვარი, მახსოვს რომ ერთხელ ჩვეულებრივად დამაბრალეს რომ მე მოვიპარე დღის წესრიგი, ანუ მოვიპარე კაცარიელ კაბინეტში შევედი და იქიდან ავიღე, ნუ მოდი პირდაპირ თქვა საკრებულოს ხდომის დღის წესრიგი, რომელიც ისეც საჯარო არა, საკრებულოს ხდომის დღის წესრიგი, რომელიც ხელში მქონდა, რომელიც ჯერ ჩამოგვირიგეს
და ჩვეულებრივად ავიღე ეს დღის ეს რიგი და დავკეცე და ჩავიდე ჩანთაში, ოღონდ მე შეცვალე ეს დღის ეს რიგი და ეს ფურცელი დამრჩა მე და იმ საკითხზე, რომელზეც მე ვწერდი, ის საკითხი რეალურად ამოღებული იყო ამ საკრებულოს ფონიდან და როცა დავწერე სტატია და ვთქვი რომ ამაზე დღეს არ უნსჯელიათ ამ საკითხზე, შემომედავნენ რომ არა, ამაზე ჩვენ არ უნდა გვემსჯელა, იმიტომ დღეს ეს რიგი შეტანილი არ იყო და მე ვეუბნებოდი რომ როგორ ხალხო დღეს ეს რიგი ხელში მიჭირავს და ამ საკითხი არის და მითხრეს რომ შენ ალბათ შეხვედი ძველ დღეს ეს რიგი, შენ ალბათ შეხვედი ცარიელ კაბინეტში და მოიპარე. და ხო, ეს იყო როგორი შოკიცი რომ ვერ აღიღწერა და მემართა, იმიტომ რომ რაღაც მოიპარე რაღაცა ესეთია და ამ დღეს ეს. ხო. უზრალო და ფეში გჭირდება რომ და მახსოვს ძალიან ბევრი რეკვა. მახსოვს რეკვა რედაქტორთან, მახსოვს რეკვა დირექტორთან და მახსოვს მაშინდელი დირექტორის კითხვა. შენ სიმართლეს ამბობ, ან კითხა, ანუ შენ დარწმუნებული ხარ შენ თავში, ვთქვი რომ კი, მაშინ სალაპარაკო აღარაფერი, ანუ ერთადერთი კითხვა დამცა და ეს იყო, არ ვიცი. ორ რამეზე დამაფიქრა, ერთზე რომ ადამიანების სისასტიკეს არ აქვს ზღარი და მეორე რამეზე რომ ადამიანების ნდობასაც არ აქვს ზღარი. რა რაღაცა უპირობოდ მინდო და მითხრა რომ თუ შენ ამაში მართალი ხარ, აღარ გვიდესაო. ა დემდე მადლობა არ მითხოს მე გვიაფშტის და მადლობა. შენ ჯერი. ო. შენ ჯერი. მო მეწონა მე. თუ გიძა დაიცა. არა. მას კითხვის დასმოს ხარ შეჩეული რა ამიტომ დაგიმის ხე. წამივიდა ხე. რა კარგი თემა. გაიხსენე შენი ჟურნალისტური მასალა, რომელმაც სხვა ადამიანების ცხოვრება შეცვალა. ო. უკეთესობისკენ თუ არის ეს? გვენი ჯობია უკეთესობისკენ რომ შეცვალა ის გაიხსენე. მაგრამ ბოლო პერიოდში იყო ჩემი ფრანგულის მასწავლებლის ამბავი. მაშინ რაღაცა ვაკეთებდი სტატიებს ადამიანებზე, ჩვეულებრივ ადამიანებზე, რომლებიც ჩვენს გვერდით ცხოვრობენ და ჩვენ არ ვიცით რეალურად მათ შესახებ და მათი ოცნებების შესახებ და ერთხელ ესეთი აზრი მომივიდა. ჩემი ფრანგულის მასწავლებელი რატომაც არა. და ძალიან მეუხერხულება, ზოგადად ძალიან მეუხერხულება ახლობლებზე წერა, ანუ არ ვიცი, ეს არის ორგვარი უხერხულობა, ერთი რომ რაღაცა იმ ადამიანებს ვიცნობ და რაღაც როგორც ის ჟურნალისტი ესე უნდა მოვექცე და მე არ მინდა რომ იმედი გაუცრო და ფიქროს რომ ასე მინდო და მე ყოფილიყო და ისე და მეორე ამბავია რომ რაღაცა გარედა როგორ ჩანს ეს რომ აი ახლა დააყვადა თავის საახლობლოზე მიწევს ამ რაღაცებს და ხო ძალიან მეუხერხულებოდა და ვიკითხე რომ აი ხო რო დავწერო და როცა მითხეს რომ კი რატო არა აი ძალიან კარგი თემა იქნება ეს და ხო დავწერე და ძალიან ის მომიყვა თავის ეს ისიც ვიცოდი იმიტომ რომ სულ ამაზე გქონდა ლაპარაკი ხშირად ახსენებდნენ ხოლმე ჩემი კლასელი ბიჭები რაღაცა ესე უბნებოდნენ რომ მასწავლებელო საფრანგეთში როდის ეყავი და ეს ხალი არასდროს არ იყო ნამყოფი და ძალიან გული წყდებოდა ამაზე და ხო საფრანგეთში წავიდა რამოდარია ხო როცა ადამიანს შეუძლია რომ ერთი ადამიანის ცხოვრება ოდნავ მაინც შეცვალოს ეს არის მე ვიცი რა ხალხო ბედნიერების გზნობა გეკნებოდა შენ და ყველაზე ისეთი მითხრა რომ რაღაცა ყოველ დილით შენთვის ლოცულობ და მოთხარი ხო ძალიან კარგია რომ აფასაკეთებს ძალიან მაგარი სინამდვილეში ხო ზუსტად იმიტომ მუშაობთ და იმიტომ ვაშუქებთ რომ ეს პრობლემები რაღაცნაირად მოგვარდეს და ამ ადამიანების ცხოვრება უკეთესობისკენ შეიცვალოს ხო არ არის აუცილებელი რომ რაღაც მასშტაბური მოხდეს და დიდი მოხდეს. აი ეს პატარ-პატარა, რაც თქვი, ვიღაცას სახურავი შეუკეთეს, ვიღაცას რაღაც წყლის პრობლემა ჰქონდა და ეს უკვე მე ვფიქრობ, რომ ეს უკვე დიდი ამბავია. ბოლო რაც მახსენდება, ძალიან მიყვარს ეგ ამბავი, ახალგაზრდა გოგოზე, მარტოხელა გოგოზე გავაკეთეთ სიუჟეტი, რომელსაც არ ჰქონდა სახლი და რეალურად ცხოვრობდა ახლობელთან დროებით ისაც დიდ ოჯახში ასე ვთქვათ იყო შეკედლებული და მაშინ ეს გოგო იყო ადიგეის მუნიციპალიტეტიდან და ადიგეის მუნიციპალიტეტის მერიაში გითხრეს რომ ფიზიკურად ასეთი ტიპის ადამიანებისთვის არ არის იმის საშუალება, ბუჯეტს არ აქვს იმის საშუალება რომ რაღაცნაირად საცხოვრებლით უზრუნველყოს. ამ გოგოს თავარი პრობლემა ეს იყო, იმიტომ რომ მან მე დიდხანს ვეღარ იცხოვრებ და ისე და სხვის ოჯახში და მამიუხედავად ამისა ეთერში რომ გავიდა სიუჟეტი ცოტა ხანში ეს გოგო მიკავშირდებოდა მითხრეს რომ დაურეკეს ადიგენის მერიიდან და დაიწყეს პატარა ოთახის გარემონტება სადაც მას მისცემდნენ რომელსაც გადასცემდნენ საცხოვრებლად და ძალიან ბევრი ვიტირე ძალიან გამეხარდა და რაღაცნაირად თვლი რომ ეს არის ხელისუფლების და
მედიის თანამშრომლობის თუ შეიძლება დავარქვათ კარგი მაგალითი. სინამდვილეში ზუსტად ასე უნდა იყოს, მტრებად რომ აღგვიქვამენ, ასე არ არის. სინამდვილეში მე ვაჩვენე ადგენის მერიას, რომ რატომ სჭირდებოდა ამ გოგოს დახმარება, შესაძლოა ამ გოგოს არსებობის შესახებ საერთოდ არაფერი არ იცოდნენ თვითმართველობაში, მაგრამ როგორც კი ამ გოგოს მოусმინეს, ამ გოგოზე გადაღებული სიუჟეტი ნახეს, რაღაცნაირად გამოინახა ელემენტარული თანხა, რომ ამ გოგოს თავშესაფარი ჰქონოდა. დღეს ეს გოგო ჩაწერილია, თვითმართველობამ უზრუნველყო, რომ ამისამართზე ჩაწერეს, მისამართი აქვს, თავშესაფარი აქვს და მისი ცხოვრება რაღაცნაირად შეიცვალა. ყოველ შემთხვევაში სხვასთან მორიდებით აღარ ცხოვრობს. ეს ძალიან გამეხარდა და ასე უნდა იყოს სინამდვილეში. ასე უნდა თანამშრომლობდეთ ხელისუფლება და მედია. სხვადასხვაგვარად ერთი მერი აღარ დავასახელებ რომელი მუნიციპალიტეტია, იმის მოადგილე ამბობდა ხოლმე, რომ თუ ჩვენ რაღაცას ვერ ვაკეთებთ, გვაჩვენებთ რა არის გასაკეთებელი. გვაჩვენებთ და ჩვენ რამდენი დაკეთებენ ეგ სხვა საკითხია, მაგრამ შევაჩვენებთ. ხო, ანუ ეს რაღაც იციან, რომ შენ გამდა ნახონ და მე უნდა გააკეთონ ეს რაღაც. ვისთან გეკნებოდა ინტერვიუ და რას კითხავდი? სხვათაშორის დღეს ფიქრობდი კიდე მაგაზე, რომ რაღაცნაირად ძალიან მინდა თუნდაც შემთხვევით გადავეყარო, ძალიან ისე სულელურად შეიძლება შეგდეს, მაგრამ ძალიან გულწრფელად ვიტყვი, თუნდაც შემთხვევით გადავეყარო აბას თომაში ბიძინა ივანიშვილს. ამეთ მაგაზე ვფიქრობდი. მართლა ამაზე მაქვს ყველაზე ხშირად ნაფიქრი. აა როგორ დავთანხმდები მის ყველა პირობას, თუნდაც ტელეფონით რომ ჩავწერო, ბევრ რაღაცას ვკითხავდი, ძალიან ბევრ რაღაცას ვკითხავდი. აა და ძალიან გულწრფელი ინტერვიუ მექნებოდა სიამოვნებით. ნუ ხო ვიცი, შეუძლებ რაღაცას ვამბობ. შენგან გულწრფელობა იქნებოდა გააჩნია იმის გადა. ხო, აა რა ვიცი, ვეცდებოდი რომ აი არა ჩასაფრებულის პოზიციიდან, არა რაღაცა ძალიან, თუნდაც არა კრიტიკულად, უბრალოდ ადამიანურად დამსხდარიყავით და გვესაუბრ. აი ძალიან მინდა. ძალიან მინდა. ამაზე ვიფიქრე. ფაქტობრივად მეც მაგ ადამიანზე ვფიქრობდი, იმიტომ რომ რაღაცნაირად ყველა რაღაც ყველა საკითხი მაინც მაგასთან მიდის. ხო, ხო, კიდე თუ არ კიდე. მე უბრალოდ სუკანოზე ვკითხავდი, ხო, რატო ანუ რა უღირს ამდენ ადამიანად და ამდენი ადამიანის ცხოვრების შესვლა და ქვეყნის ბედის შესვლა და ანუ ხო, მაგას ვკითხავდი. ხო, და მოვინდომებდი რომ გამენახებინა, როცა ვთქვი რომ გულწრფელად უბრალოდ ადამიანურად ვისაუბრებდი, თქო მენდომებოდა რომ დამენახებინა რეალურად რა ხდება გარეთ, რასაც თვითონ ასე ვქვა თავისი სასახლიდან. მეკონი რიცი. აა ვერ ხედავს რაღაცებს, ვფიქრობ რომ რაღაცებზე გასხვავებული წარმოდგენა აქვს ინაბილეში რა ხდება ხალხში. კაი. აა როგორი გინდა იყოს შენი სამუშაო გარემო? სამუშაო გარემო? ისეთი მინდა როგორიც კარგი ხანი ვერ კარგახანს კიდევ ვერ გვექნება ჩვენ ქვეყანაში. უსაფრთხო პირველ რიგში, იმიტომ რომ სულს უსაფრთხოების გრძნობა ბოლო პერიოდში ნიშნულს ქვევით ჩამოვიდა. მინდა ნაკლები სიძულვილის ენა იყოს, იყო ზუსტად ისეთივე თავისუფალი როგორც ვარ და აბსოლუტურად ჩემს ყველა მასალაზე თავად ვაგოპასუხი როგორც ახლა ვაგებ და არასოდეს არავის იმითითების შესრულება არ მომიწიოს. მარს მომიწევს. აა ხო, ასეთი. და რაღაცნაირად კეთილგანწყობილი რესპონდენტები მინდა რომ ყავდეს და არ მინდა რომ ზუნდეთ ხალხს. არც თუ ისე ცუდებით. არ ვარ ხალხო ცუდები. ხო. მეც მინდა რა თავისუფალი გარემო იყოს. აი ეგ თავისუფლების ამბავი ძალიან მინდა რომ იყოს. ხოს არაფერს არ ვისურვებდი, რაღაცა ცოტა-ცოტა აგრესიები და ცოტა-ცოტა წენები იყოს, იმიტომ რომ ცოტა ჩვენს ყოჩაღად ვიყოთ, არ მოვეშვა. ხიზლად, ხო. ყველა რო კეთილგანწყობილია, საინტერესო აღარ არის ალბათ რაღაცეები. აა ცოტა გამაღიზიანებელიც არის სულტაშის კრა და ზუფერება. ხო, რაღაცა ისეთი უნდა იყოს, რასაც მიხვდები, რომ ხო, შეიძლება მას ცოტა მოვიკოჭლებ და კარგია რომ აი მაგალითად ვიღაცამ რაღაცაზე რო გითხოს, აი ამ გოგო მაგალითად მავერ გაისო რა. რო დაწნა. ხო, და კი. აუცილებელია მე მგონი რაღაცეები. ძირთა თავისუფალი გარემო მინდა გქონდეს, მეტი არაფერი. ხო. ეგ არის ყველაზე მთავარი. ოი, ბოლო კითხვა. აჰა. ჩემი. აა ისტორია, რომელიც დღემდე სახალისოდ გახსენდება. ეს ძალიან
სწორად არის ბოლო კითხვა ჩერჩოული, იმიტომ რომ მთელი ჩვენი საუბარი ისეთი ძიმე იყო, რომ რაღაცნაირად ამის კომპენსირება უნდა მოხდეს. სადაც ყველაზე კარგად ცხოვრებაში გამოდის ჩემ თავზე სიცილი. ამიტომ ყველაზე კარგი გავიჭედე მაგიდაში პირდაპირ ეთერში და ვიყავი მაგიდის ქვეშ ჩამძვრალი, იმიტომ რომ მიკროფონი ეს პეტლიჩკა ეგრეთ წოდებული მომძრა. ისე მოხდა, რომ სტუმარი ვინც დავპატიჟე თავიდან და უარი მითხრა, მე სხვები დავპატიჟე ორი და ისიც მოვიდა. და მომიწია რომ ანუ ორი სტუმრის ადგილი მქონდა, მაგრამ მესამეც, ანუ შევიჩოჩეთ ესე და დავიში მესამე სტუმარიც. ძალიან შევიწროდით ისე რომ ვეღარ მოძრაობთ ან. და მომძრა ეს მიკროფონი და ჩავარდა ქვევით და ყურში მესმის მეუბნებელი ჩქარა ჩადი და ამოიღე, ანუ ჩქარა და ანუ გვერდზე ხელს ვერ ყოფი მე ადამიანი მიზი და ჩავჩოჩდი ესე, ჩავჩოჩდი მაგიდის ქვევით. ხო და ეს კი ავიღე მიკროფონი, მაგრამ ვეღარ ამოვდივარ, გავიჭეთე. ხო და ამ დროს რესპონდენტი საუბრობს და ვიცი რომ ჩემი კადრი არ არის ეთერში, რესპონდენტის კადრია სტუმრის და დამთავრა საუბარი და სიჩუმეა უბრალოდ და მე მაგიდის ქვეშ ვარ და მაგიდის ქვევიდან ამოვძახე კითხვა რომ რაღაცნაირად გაეგზელებინათ რომ მე მომესწრო ამოსვლა და მახსოვს ძალიან უხერხული სიტუაცია იყო, მაგრამ რაღაც მომენტში კადრიც გაიპარა, წამყვანი არზის და საიდანღაც ვლაპარაკო მაგიდის ქვევიდან და მე გამბავი მახსოვს და შეიძლება თქონდა ზეც უხერხული ამბები ყველას ვერ მოუყვები, ზოგი ძალიან უხერხულია. აა, მაგრამ ჩვენ საქმეს ახლავს, მით უმეტეს როცა საითნოთში ხარ და როცა პირდაპირ ეთერში მუშაობ საერთოდ. არაფერს გახარ დასხებული. არასდროს, არასდროს. ესეთი ამბავია. აღარ გვაქვს. დავამთავრეთ. მე მგონი ცოტა ძიმა გამოგვივიდა. არა. არა. ჩვენი მუშაობაც არ არის ახლა მარტივი საქმე, ან ჩვენი საქმეც რთული საქმეა და კონერვატიკოტური იყო.